მაღალი ხარისხი და ხელმისაწვდომი ფასი. კახეთში მძღოლებს ხარისხიანი საწვავის ბიუჯეტურ ფასად შეძენა უკვე ახალი ავტოგასამართი სადგურების ქსელ ვიგოში შეუძლიათ. ვისოლის ოჯახის წევრი ვიგო მომხმარებლებს ოთხი სახეობის საწვავს თავაზობს. ვიგო პატარა ფორმატის ავტოგასამართ სადგურებს ძირითადად ქვეყნის რეგიონებში განავითარებს და 2026 წლის ბოლომდე ქსელის 50-ზე მეტი ობიექტით საქართველოს ყველა კუთხეში იქნება წარმოდგენილი. გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტი. საქართველოში ბიუჯეტური ავტოგასამართი სადგურების ქსელის ვიგოს განვითარება დაიწყო. ეს არის ვისოლის შვილობილი კომპანია, რომელიც მომხმარებელს მაღალი ხარისხის საწვავს ბიუჯეტურ ფასად თავაზობს. დღეს ვიგოს მორიგი ფილიალი გურჯაანში საზეიმოდ გაიხსნა. კომპანია უკვე 15-მდე ავტოგასამართ სადგურს ფლობს. ნაწილი კი კახეთშია წარმოდგენილი. რეგიონში დღეისათვის ვიგოს ავტოგასამართი სადგურები განთავსებულია ლაგოდეხში, დედოფლისწყაროში, ბოდბეში, წნორში, საგარეჯოსა და გურჯაანში. რამდენიმე თვეში ახალი ობიექტები გაიხსნება ახმეტაში, ალვანსა და აფენშიც. მოხარული ვართ გაცნობოთ, რომ საქართველოს ნავთობპროდუქტების ბაზარს შეემატა კიდევ ახალი ქსელი, ბიუჯეტური ქსელი ნავთობპროდუქტების დისტრიბუციის სახით. ეს არის კომპანია ვიგო, რომელიც იქნება კომპანია ვისოლის მმართველობის ქვეშ. შესაბამისად, ამ კომპანიის შექმნაზე ჩვენ შარშანდელი წლიდან დავიწყეთ მუშაობა, ფიქრი, რომ ბაზარზე შეგვეთავაზებინა საცალო ქსელისთვის ესეთი ახალი წინადადება, რომელიც უზრუნველყოფდა მომხმარებლებისთვის შედარებით დაბალფასიანი, მაღალი ხარისხის პროდუქტების მიწოდებას, ნავთობპროდუქტების მიწოდებას. ჩვენ ეს შევძელით, განვახორციელეთ ეს პროექტი უკვე წლევანდელი წლიდან და დღეს გურჯაანში ამ ლამაზ ადგილზე გვაქვს საშუალება, რომ გავხსნათ კიდევ ერთი ვიგოს ობიექტი. საერთო ჯამში ჩვენ დღეს ვდეობით უკვე გახსნილი გვაქვს 15 ბენზინგასამართ სადგური ვიგოსი. წლის განმავლობაში გეგმაში გვაქვს, რომ 50 ბენზინგასამართ სადგური იქნება ვიგოს ბრენდის ქვეშ და დარწმუნებული ვართ, რომ დაბალფასიანი ბიუჯეტიანი ქსელის განვითარება ხელს შეუწყობს მომხმარებლებში მეტ პოპულარიზაციას და მეტი ლოიალურობა გაჩნდება ამ ბრენდის მიმართ. რამეთუ კიდევ და კიდევ ხაზს გავუსვამთ, რომ აქ იქნება კომფორტზე ორიენტირებული სერვისი, აქ იქნება დაბალი ფასები, მაღალი ხარისხის პროდუქტები და რაც საშუალებას მოგვცემს, რომ ჩვენ მომხმარებელი გადაადგილებისას იყოს კმაყოფილი, მიიღოს ოთხი ტიპის პროდუქტი, ძირითადად ეს იქნება ორი ტიპის პროდუქტი, რეგულარის და პრემიუმის სახის ბენზინის პროდუქტები და ორი ტიპის დიზელის პროდუქტი. ვიგო პატარა ფორმატის ავტოგასამართ სადგურებს ძირითადად ქვეყნის რეგიონებში განავითარებს და ოთხი სახეობის საწვავს შესთავაზებს როგორც საცალო, ისე კომერციულ მომხმარებლებს. ვიგო გამოირჩევა საწვავის ეკონომიური ფასით, თანამედროვე ვიზუალით, მომსახურების მაღალი ხარისხითა და დამფუძნებელი კომპანიის ნავთობბაზარზე წარმატებული საქმიანობის 26 წლიანი გამოცდილებით. გურჯაანში გაიხსნა ვიგო, რომელიც მდებარეობს ცენტრალურ ადგილას. გვაქვს მაღალი ხარისხის საწვავი, რომელიც ეს ის შემთხვევა არის, სადაც ხარისხი ასწრებს ფასს. მომხმარებლებს თავაზობთ ევროპული ხარისხის საწვავს, უმაღლეს მომსახურეობას. ვიგო შექმნილია სწრაფი, ინტუიციური და კომფორტული მომსახურებისთვის, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყოველდღიური გადაადგილებისას. კომპანიის ავტოგასამართი სადგურები გამოირჩევა თანამედროვე მინიმალისტური დიზაინით. ნათელი ფერები და ბრენდის მკაფიო იდენტობა სადგურს ადვილად შესამჩნევს ხდის გზებზე. მაღალი კონსტრუქცია და საწვავის მიწოდების სვეტების მოსახერხებელი განლაგება უსაფრთხოს და კომფორტულს ხდის როგორც მსუბუქი, ისე დიდი გაბარიტების მქონე სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილებას. ხარისხზეც ორიენტირებული ვარ და ძალიან კარგი მომსახურეობა აქვს, ძალიან კარგი ბიჭები არიან. ხშირად ვსარგებლობ ამათი, თან ისეთ ადგილზეა ტერიტორიულადაც, რომ ხშირად აქეთ გვიწევს და შემოვდივართ და ვასხამთ. და ძალიან კმაყოფილი ვარ. ბენზინიც ძალიან ხარისხიანია. 2026 წლის ბოლომდე ვიგო 50-ზე მეტ ობიექტს განავითარებს საქართველოს ყველა კუთხეში.